ტრადიციული იაპონური ინსტრუმენტების გამოყენებით მუსიკა თავად იქნება თანამედროვე იაპონური მუსიკა შეიძლება ითქვას და მე ასე ვთქვათ ფიქრობ რომ თქვენ გელით წინ ძალიან სასიამოვნო სანახაობა ეს ინსტრუმენტები იქნება შამისენი ერთგვარი ფანდური სამისიმით შინობუე ფლეიტა არის ბამბუკისგან დამზადებული ტრადიციული იაპონური ინსტრუმენტია ესეც და შაქუჰაჩი ესეც განსხვავებული ფლეიტაა ცოტათი აგრეთვე ტრადიციული იაპონურია დოლი იქნება პერკუსია სენეგალური დოლი და შესრულდება იაპონური თანამედროვე მუსიკა გვინდა მადლობა გადაუხადოთ JTI-ს ხარდაჭერისათვის და თავისუფალ უნივერსიტეტს შესანიშნავი დარბაზის დათმობისათვის. წელს 25 წელი სრულდება იაპონიასა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობის დამყარების და ვფიქრობთ, რომ ეს კონცერტი ლამაზად აღნიშნავს ამ შესანიშნავ თარიღს. მუსიკას ამბობენ, რომ არ აქვს საზღვრებიო და იმედი გვაქვს, რომ ამ კონცერტით იაპონია თქვენთვის უფრო მახლობელი გახდება. აგრეთვე მთხოვნა იქნება მუსიკოსებისგან, რომ გამოვთოთ ტელეფონები კონცერტის მიმდინარეობისას. მადლობთ. დიდი მადლობა.
Thank you.
Thank you.
どうもありがとうございました。დიდი მადლობა. ノーカンシノベ時たたら。時たたら。シェクワチ。シノブエスフェムスルレベリ。シェクワチ北村君博。シェクワチフェムスルレベリ北村君博。スガル三味線、柴田三兄弟です。三人ダズマに柴田テビ。柴田愛さん。柴田愛さん。柴田ゆりさん。柴田ゆりさん。柴田まさと君。柴田まさと。パーカッション安川でした。どうもありがとうございました。ディレクターの番組です。